დღეს გვაქვს ისევ ტრიალებთ პრეტერიტო ინდეფინიტოს გარშემო და გვაქვს კიდევ რამდენიმე ზმნა, 13 ზმნა, რომლებიც უნდა გავიაროთ. იგივენაირად როგორც პირველ გაკვეთილზე. ხო, ჩამოგიწერთ ამ ზმნებს, როგორი უღლებიან და შემდეგ მოგცემთ წინადადებებს, რომლებიც თქვენ უნდა ამჯერად ათყოში კი არ იქნება, უნდა იქნება ინფინიტივში ჩასმული, ანუ საწყის ფორმაში და თქვენ უნდა ჩასვათ პრეტერიტო ინდეფინიტოში დასრულებულ წარსულში. ეს ზმნები არის პირველი დარ მიცემა, ნასერ დაბადება, ესტარ ყოფნა, პონერ დადება, მორირ სიკვდილი, დეტენერ დაკავება, ირ წასვლა, კონსტრუირ აშენება, დესტრუირ დანგრევა, დევოლვერ დაბრუნება, ვოლვერ დაბრუნება. ოღონდ დევოლვერ არის რამის დაბრუნება, თუმცა შენ რაღაცას აბრუნებ და ვოლვერ არის თუმცა შენ თვითონ ბრუნდები. გასაგებია, ხო? დევოლვერ და ვოლვერ. სალირ გასვლა და ენკონტრარ პონა. ხო, ახლა აქაც და გააკეთეთ იგივე. შეიძლება დააჯგუფოთ ეს ჯგუფები, ეს ზმნები ციზოჯ გუფში შეიყვანეთ ისეთი ზმნები, რომლებიც ერთნაირად იუღლება. და რაც შეეხება წინადადებებს, რომლებიც ჩვენ უნდა გავიაროთ. პირველ ორს გავაკეთებ თქვენთან ერთად, ხო? და დანარჩენები მერე თქვენ თვითონ. Cuánto dinero le dar a Juanito? რამდენი ფული? აქ შეიძლება სხვადასხვა პირებში ჩავსვათ, ხო? რამდენი ფული მიეცი ხუანიტოს, რამდენი ფული მისცა ხუანიტოს მან და ასე შემდეგ, ხო? სადაც ესეთი სიტუაციები იქნება კონტექსტის მიხედვით, თუ გვაძლევს საშუალებას, რომ ზმნა ჩავსვათ არა ერთ არამედ რამდენიმე პირში, ხო? ყველა პირში ჩასვით. სადაც არა კონტექსტის მიხედვით იმ პირში, ესე იგი, Cuánto dinero le diste a Juanito? რამდენი ფული მიეცი ხუანიტოს? ხო? ან cuánto dinero le dieron a Juanito? რამდენი ფული მისცეს Juanitos, ხო? Cuánto dinero le disteis a Juanito? მიეცით და ასე შემდეგ. ხო, ან მეორე. Bob Dylan nació el 24 de mayo de 1941. Bob Dylan დაიბადა 24 მაისს 51 წელს. ხო? დაარჩენი თქვენ თვითონ. ეხლა რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, აქ არის ნა დევერ. უფრო სწორად, მოდით ნას უნდა ვარქვეთ, სიტყვა დავარქვეთ, იმიტომ რომ დევერ შეიძლება იყოს ნაც და შეიძლება იყოს არსებითი სახელიც. მიუხედავად იმისა, რომ ზმნის ფორმა აქვს, ხო? ის შეიძლება იყოს არსებითი სახელიც, ელდევერ. ხო, ეხლა ამ ეს უნდა ეს სიტყვა გამოიყენება ბევრ სხვადასხვა ფორმაში და ბევრ სხვადასხვა გაგებით. ხო? არც ისე ბევრი, მაგრამ მაინც, ნუ რამდენიმე გაგებით, რომლებიც ჩვენ უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთმა თქვენგანმა მე ეს მომწერა, ეს შეკითხვა და მე გადავწყვიტე, რომ ეს თემა გავიარო თქვენთან ერთად. დევერ, როდესაც ის არის ზმნა, ის არის მეორე კატეგორიის წესიერი ზმნა, ერთზე მთავრდება, ხო? წესიერი ზმნა არის ჩვეულებრივად იუღლება, დევო, დევეს, დევე, დევემოს, დევეის, დევეთ. და ეს ნიშნავს ვალდებულების ქონას. La mayoría de las personas deben trabajar para vivir. ადამიანების უმრავლესობა ვალდებულია იმუშაოს იმისთვის, რომ იცხოვროს. ხო? ანუ ეს ამ შემთხვევაში, როდესაც დევერ არის ნა, ის შეესაბამება ქართულ სიტყვას უნდა. უნდა იმუშაოს. მაგალითად, დებო ირმე აორა, კემე ესპერან მის ამიგოს. უნდა წავიდე ახლა, რადგან მელოდებიან მეგობრები, ხო? ოღონდ თუ ქართულანაში უნდა წავიდე, უნდა წახვიდე, უნდა წავიდნენ, ხო? თვის უნდა არის ყველა პირში. ესპანურენაში ეს დებერ იცვლება პირების მიხედვით, ხო? La mayoría de las personas deben trabajar. Yo debo irme. და ასე შემდეგ. Deber არის ასეთი ზმნა.
გარდა ამისა, დბR შეიძლება იყოს ვალის ქონა ვინმეს მიმართ, ხო? რომ ვალი გაქვს. De acuerdas que me debes 500 euros? გახსოვს რომ 500 ევრო გაქვს ჩემი ვალი. Me debes, ჩემი ვალი გაქვს. Me debes 500 euros. ჩემი ვალი გაქვს 500 ევრო. აი ეს გაგები, ამ გაგებით არის. და გარდა ამისა არსებობს უგუქცევითი ფორმა CDVA, ესეთი გამოთქმა, რომელიც ნიშნავს, რომ გამოწეულია რამით. აი ნახეთ, la frustración de los estudiantes se debe a la dificultad de los exámenes. სტუდენტების გაღიზიანება გამოწეულია გამოცდების სირთულით. CDVA, la dificultad de los exámenes. გამოწეულია გამოცდების სირთულით. ¿No? Al magistrado, la inundación se debe a las lluvias torrenciales. ¿No? Წყალდიდობა გამოწეულია წვიმებით, ხო? La lluvia torrencial არის ესეთი კარიშხლიანი წვიმა, ძალიან ძლიერი. ხო? Se debe a ese არის. Რა შეიძლება დებერს როგორც არსებით სახელს? El deber, ეს არის უკვე თვითონ ვალდებულება. Debers ნა არის ვალდებულების ქონა. Juan Valiscona el deber არის თავად ვალდებულება. El soldado tiene el deber de servir a la patria. ჯარისკაც აქვს ვალდებულება, რომ ემსახუროს სამშობლოს. აი ესე რაღაცა, ეს არის deber. და ბოლოს კიდევ მინდა გითხრათ ერთი რაღაცა, ბრიტი განსხვავდებას ნა deber და tenerque. ეს ორი რაღაცა არის. მაგალითად, debo irme ahora, que me esperan mis amigos. უნდა წავიდე ახლა, რადგან მეოლდებიან მეგობრები და tengo que irme ahora. Debo irme, tengo que irme. ერთი და იგივეა თითქმის. უბრალოდ პატარა სხვაობა არის. Deber არის უფრო ვალდებულება და tengo que არის უფრო იძულებული, როცა ხარ რაღაცა გააკეთო. ანუ შეიძლება ვალდებული არ ახარ. ხო, არავინ არ გავალდებულებს და არაფერი არ გავალდებულებს, მაგრამ იძულებული ხარ, უბრალოდ სხვა გამოსავალი არა გაქვს, ან შენ თვითონ ავალდებულებ შენ თავს. ესე გააკეთო, ხო? შესაბამისად, აი ამ კონტექსტში რომ უნდა წავიდე ახლა მეგობრები მელოდებიან, შეიძლება ორივეს გამოყენება. ხო, ანუ შეიძლება ვალდებული ხარ შენ, თვლი რომ ვალდებული ხარ და ასევე შენ tengo que irme ahora, ნიშნავს, რომ შენ სხვა გამოსავალი არ გაქვს, უნდა წახვიდე. აი ეს განსხვავება არის ძალიან პატარა ნიუანსში. და ბოლოს გავიაროთ ეს წინა გაკვეთილის დავალება, რაც მოგეცით, ხო? იმიტომ რომ მე ვფიქრე შეიძლება ზოგიერთმა თქვენგანმა ვერ გაარკვიეთ, ვთქვათ, ვერ გაიგეთ წინადადებას, შეიძლება რას ნიშნავს, ვთქვათ, რომელიმე სიტყვა არის ცოდით და ასე შემდეგ. ამიტომ გავიაროთ ყველა ეს წინადადება თავიდან ბოლომდე, ხო? Nosotros sentimos vergüenza cuando ellos dijeron aquello. ხო, აქ გადაყვანილი მაქვს, ხო? ანუ წარსულ დროში. Sentimos არის როგორც წარსულში, ასევე აწყოში sentimos. Ჩვენ ვიგრძენით სირცხვილი, როდესაც მათ თქვეს ეს. Nosotros sentimos vergüenza cuando ellos dijeron aquello. El consejero de sanidad propuso continuar la discusión por la tarde. ¿No? ჯანდაცვის წარმომადგენელმა შემოგთავაზა დისკუსიის გაგრძელება საღამოს. Al camarero se le caen los cubiertos al suelo. Al camarero se le cayeron los cubiertos al suelo. Oficiants dauvarda se le cayeron. Ამას ჩვენ გავევლით შემდეგ გაკვეთილზე. აი ეს ორი ნაცვალსახელი რო უძის წინ მას. Al camarero se le cayeron los cubiertos al suelo. Oficiants dauvarda გადასაფარებლები იატაკზე. El acueducto de Segovia lo construyeron los romanos. Segovia acueducti romaelema ashenes. Yo no ataqué a nadie, solo dije la verdad. Me aravisar davesxi taws, ubralo tkuis ibartle. Al final cupimos todos en el coche de Juanjo. Sabolot chavetiet qualani Juanjos makanashi. Sí. Creo que yo me equivoqué. Diaj, ftuliron me shevtsdi. Te busqué por todas partes y no te vi. Gezebe, qualgan da ver dakinaje. Anduvimos 10 kilómetros por el monte. Viaret 10 kilometri tashi. Mi madre nunca supo la verdad.
რაჩემმა ვერასოდეს გაიგო სიმართლე. No te contestaron, a lo mejor no oyeron el teléfono. არ გიპასუხეს? Ალბათ ვერ გაიგეს ტელეფონის ხმა. Mi madre sintió mucho la muerte de mi padre. Tu periquiti rojo. Mi padre sintió mucho la muerte de mi madre. აქ სულერტია, ხო? დედრობის თიმამრობის სქესი არ აქვს მასუღლების დროს. Мамачема განიცადა ძალიან დედაჩემის სიკვდილი. El niño deshizo el castillo de arena. Ბავშვმა დაანგრია ქვიშის სასახლე. Ქვიშის განაგებული ხო რა, Castillo de arena. Llegué tarde a la exposición de pintura. დავაგვიანე სურათების გამოფენაზე. Llovió más que ayer. იწვება უფრო ვიდრე გუშინ. En el viaje de vuelta condujo mi marido. Უკანაგზაზე საჭესთან ისე ჩემი ქმარი, ანუ მართავდა ჩემი ქმარი, მართა ჩემმა ქმარმა. ასე არის, მე იმედი მაქვს, რომ ყველა სწორად გააკეთეთ ყველაფერი, ასეთი საოჯიშოები კიდევ იქნება ბევრი შემდეგ გაკვეთილებში, ნახვამდის.